მეგობრებო, დაგიბრუნდით. შინი იმიდან გადამივიდა, ბე, რა? ნახე. აი რაღაცა კვერცხი თუ რაღაც, ნახე გადავიდა ჩემ საფრილაზე. საღებავი. ხო და მეგობრებო, თუ გამეთიშება ხოლმე, არ შეიმჩნიოთ, იმიტომ რომ ადგილი დიდად აღარ მყოფნის და არ შეიმჩნიოთ თუ გამეთიშება და ნუ მოკლედ რაც წაგან გამეთიშა და ეხლა დაგიბრუნდით. ნუ მოკლედ აფთიაქში ესეთი სიტუაციაა. მეც რა ვიცი. კაი, რა ვიცი, რამდენიც რა ვიცი, მე და ჩემს შევაკერთ მაგაში ყოველდღიურ ტაბლეტებს და ვიწერ ესე და რამდენი აჰა, აი ეს მაგ ზუსტად, ოღონდ ეს არა, რაღაცა უნდა დაუწე მაგრამ ეს რა არის? ეს რა არის? რაღაცა ის. ეგ არის ვიტამინები, თუ დალევ გიყიდი. წყალში მე არ დავლევ, მე არ დავლევ, არა. ჰა? არ დავლევ, არა. ვიცი რომ არ დალევ და არც ეს მინდა ხო? რა, ეს ხო არც ეს არ მინდა. 8000? ხო, ჩადი, ჩადი, მადლობა ბებო. წავედით. წამოდით. მეორე გამონებე. მადლობა, კარგი მადლობა. წავედით. წამო ეხლა ჩვენ ფული გამოვიტანოთ, რომ ეკლესიაში წავიდეთ. ისა, იმას წავიდეთ სოფლის მეურნეობაში. წინ იყო, აუ, რამდენი ხალხია რა. აი აქ დადექი, აი ესე. აი ესე. კუთხეში დადექი ყურადღებით. всё, ესე. წავიდავე. ეს ცხოვრება. აბა ავტობუსი და გლოვოს ის. აი გადაიღე. ეს ქალი რომელიღაც მანქანები. აი ძალიან. ეს ის ქალი რანაირად იყურებოდა, ყოჩელი გამოსახა. იყურებოდა? ხო რა, არა რაღაცნაირად იყურებოდა. რანაირად? აი ისე რომ აი ნახე. გაიგებო ესე იყურებოდა. კაი, ეს ჩემი საქმე არაა. ოპა, მანქანა თეთრი გამოვარჩიე. გამოვიტანე. დიდო ფულა. იე! კაი, კი, შევუწვდი მაშინ რა. რას დარბის? აი გურთხენის კრემი მომეწონა შენი. ოპა, აი მანქანა. всё, წავედით ახლა ჩვენ? წავედით. ერთი წამი. ოღონდ თეკოს არა. თეკო გვაქვს გვინდა ჯერ. ხო, თეკო და მერე სოფლის მეურნეობა და წავედით, გავგაზრდეთ საქმე. მოწამვიდე მეგობრებო. წინ იყურე? შეხედე. ბარიერი. კიდე ხელი გამიყარე, უფრო კარგად დამატებულობდი. და ხო, უფრო კარგად ადამიანებსაც და მანქანებსაც გამოვაჩენ. ვერც ერთი ვეღარ გავსვა. ფუ, ეს აღარ არის ისა, კალათა გახდა? კალათა რა არის? ნუ, კალათა ქვია. რა ერქვა? რა ერქვა და ის რუსების მარტები რო იყვნენ, რა ერქვა? აა, მანქანებსაც ვაჩენი რა. ვაიმე. ოპლა, ოპლა. აჯიღა, ბაჯიღა ის. აჯღა ბაჯღა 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 ბაჯღა. სახლი, სახლი. სახლი, სახლი. მოიცა და ერთი ნანასთან რაღაც საქმე მაქვს. რა საქმე? მოდი შენ აი ეგ დამიდექი. ვაიმე. აი აქ, მოდი ბებო. ბოლოს მე აქ გამიზიანებ რაღაცებს გადაგახდები. იგი რომ ვიღაცამ გამიამსწრებ რაღაცა გადმოცმინება. იცი რომ გაკეთებ თუ არ მე. იყოს ეხლა ხო, მაგრამ არ ქნა არასდროს რომ ვიღაცა ბავშვია რაღაცას მოკრავს და გათუათლის ყველაფერი. აი. იცი ვით აკეთებ რა 100 ჯერ გითხარი, 100 ჯერ რა. გადექი ესე როგორ. 100 ჯერ ერთ იმას აკეთებ რა. მოდი ავუწევ და გავუშვი. რა 70 თეთრი. ხო უნდა გეიგო რაღაც რა მარაგი რა. ვიდეოს იღებ ბიჭო? კი. ჯერჯერობით. თუ დიდხნიანია YouTube-ზეც უნდა ავტვირთ. ჩა? მაქვს YouTube-ი ნანა TikTok-ი. ყავს იმაში, ხო? ხო, რა გინდა? შენ სეზონში. ხო, ეხლა რა გინდა YouTube-ი მაქვს, TikTok-ი მაქვს, TikTok-ზე ვარ განსაკუთრებით მეფე. განსაკუთრებით. აი, გაიხარე.